ღრმა სევდა და მოზღვავებული ბედნიერების განცდა ქართველებს იმგვარი უშუალობით შეუძლიათ გადმოგვცენ, რომ ჩვენს გაუცხოვებულ სამყაროში ადამიანი ისევ პოულობს თავის თავს და გასაკვირიც არ არის, რომ მაყურებელს ხუთი გამოძახების შემდეგაც კი არ უნდათ მათთან დაშორება. წერდა გერმანული გამოცემა 1986 წელს, სალამურის ლეგენდის და ვირტუოზი მუსიკოსის გამოსვლის შემდეგ. ფთიური სალამური. ეს კიდევ ერთი სტატიის სათაურია, რომელიც იტალიის გაზეთში მუსიკოსზე დაიბეჭდა. მსგავსი შინაარსის წერილები და ომარ კელაპტრიშვილის მუსიკით აღფრთოვანება უცხო არ იყო მსოფლიო პრესისთვის, რომელიც კვალდაკვალ მიყვებოდა ომარ კელაპტრიშვილის სალამურის თავგადასავალს. ომარ კელაპტრიშვილის გარდაცვალებიდან და მისი სახლ-მუზეუმის დაარსებიდან 30 წლის შემდეგ ხალხური საკრავების ხმა მისი მშობლიური სახლიდან და სოფლიდან ისევ ისმის. საქართველოს სახალხო არტისტის და მსოფლიო ფოლკლორის ფესტივალების ლაურეატის ომარ კელაპტრიშვილის ხსოვნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე დასასწრებად კავთისხევში არაერთი ანსამბლი, მუსიკოსი თუ მუსიკის მცოდნე ჩამოვიდა. მათ შორის იყო ანსამბლ რუსთავის ძველი თაობის სოლისტი მომღერალი რამინ მიქაბერიძე, რომელთან ერთად ომარ კელაპტრიშვილმა და საქართველოს ხმად აღიარებულმა ჰამლეტ გონაშვილმა ქართული ხალხური შემოქმედება მთელ მსოფლიოს გააცნო. ძალიან ძნელია ომარის გარეშე ავეზოში იმის სახლის ძმა რო გრძელდება ეს ტრადიციები ამოჯახში, ეს არის სასიხარულო. ბოდროც დაუკდავამ ურიჭიერესმა საყვარელმა კაცმა, რომელიც ძალიან მეყვარდა და ძალიან დააგდა. დააგდა, რა თქმა უნდა, პირველში ოჯახს, ჩემს ქვეყანას და ჩემს საქართველოს. მისი სახელი ყოველთვის დარჩება. დარჩება ისტორიას, იმიტომ რომ მან ასეთი დიდი კვალი დატოვა. ჩემი უღლის ძალიან ბევრი საღამოსა გატარებული. ის კი არა ანსახში, მას თავისი ოთახიც ჰქონდა. ვიდრე ზოსაც გავისწოდე, მე ბატონ ომარსვით ცნობდი. ჩვენ ერთ შენობაში მუშაობდით საზოგადოებრივ მაუწყებელში და სხვათაშორის ყოველ დღე მიხდებოდა იმ ოთახზე გასვლა, სადაც ეს საოცარი ფილმები იქრებოდა. არამარტო მან გაამდიდრა რეპერტუარი, არამედ მან აღშექმნა სკოლა. და დღეს რო ნიჭიერი ახალგაზრდები უკრავენ სალამურს და ხალხურ საქმეებს, ეს ბატონი ომარის ძალიან დიდი დამსახურება. სწორედ ომარ კელაპტრიშვილს ეკუთვნის საქართველოს ტელევიზიისა და რადიოს ხალხურ საკრავთა ორკესტრის და ანსამბლ იავნანას შექმნა, სადაც ყურადღება ქალთა ვოკალზე გამახვილდა. მანამდე თუ ქალები მხოლოდ სარიტუალო სიმღერებს ასრულებდნენ, ომარ კელაპტრიშვილმა საკუთარი ანსამბლით დაამტკიცა, რომ ქალებსაც ისევე კარგად შეუძლიათ ხალხური სიმღერა, როგორც მამაკაცებს. ეს ქართულ სინამდვილეში დიდი აღმოჩენა იყო. მე ყოველთვის მიჭირს ბატონ ომარზე საუბარი. სულ მეტირება. იმიტომ ეს იყო პიროვნება, რომლის დავიწყება არაფრით არ შეიძლება. 7-8 გოგო ვიყავით და მეგმა ქონდა ასეთი სურვილი, უფრო სწორად, რომ შეგვესრულებინა ყველა კუთხის იავნანა. 3 წელი მოგვიწია ერთად თანამშრომლობის სუბლასენმა სამწუხაროდ გამოგვაცალა ხელიდან და შემდეგ უკვე ჩვენი ხელმძღვანელი ხახდა ჩვენი დათო და ინიციატივა უკვე აი ჩვენი ასამბლის წევრებისგან და დათოსგან წამოვიდა, რომ მისი გვარის, ანუ კელაპტრიშვილის უკთავსაყოფად ასამბლს დარქმეოდა კელაპტარი. და აიქიდან მოყოლებული უკვე ვართ კელაპტარი. უფროსი იყო, უფროსი იყო, ბავშვი იყო, დიდი იყო. კი ბატონო, შეგნებით აი თავისი დამოკიდებული ბრძოდებოდა და აი მე დაგვიძმაკაც ასე თქვა, უხეშად ეს პატარა ბიჭები დაგვიყვენა გვერდში და აი წარმოდეთ ამდენი 10 წლის განმავლობაში ერთად ვიცევდა შრომას. გასტროლების კვალდაკვალ აღწერილია ყველაზე საინტერესო ეპიზოდები თავის საგასტროლო მოგზაურობებიდან. კითხოთ ახოლმე, სამ 200 წელი რომ იცოცხლოს, იმდენს მოასწრებს, რაც მე მოვასწარი ამ ჩემი ცხოვრების მოკლე პერიოდშიო. საიუბილეო საღამოზე ომარ კელაპტრიშვილის მეუღლემ და შვილმა, უმცროსმა ომარ კელაპტრიშვილმა, საზოგადოებას მათ მიერ შედგენილი წიგნიც წარუდგინა, სადაც მკითხველი ვირტუოზი მუსიკოსის ცხოვრების აქამდე უცნობ ისტორიებსაც გაეცნობა. მთელი 4 წელი ვიმუშავე ომარის ნაშრომზე, მოვაგროვე ყველაფერი, რაც კი გამაჩნდა. ფიქრობ, საინტერესო წიგნი გამოვიდა. ქართული სალამურით დაპყრობილი მსოფლიო. იგი მოიცავს ომარ კელაპტრიშვილის ცხოვრებისა და შემოქმედების თითქმის ყველაფერს.
საქართველოს პირველი სალამურის შემოქმედების თაყვანისმცემლებმა გაიხსენეს ის დროც, როცა ადამიანები მსოფლიოს ყველა კუთხიდან იკრიბებოდნენ იმ ქართული ხალხური საკრავის მოსასმენად, რომელიც საქართველოში მწყემსაც კი დავიწყებული ჰქონდა. თუმცა ომარ კელაპტრიშვილმა შეძლო და მივიწყებულ ხალხურ ინსტრუმენტს დაუბრუნა მისი ადრინდელი როლი ქართველი კაცის ცხოვრებაში და 30 წელზე მეტი ხნის განმავლობაში მსოფლიო სალამურზე შესრულებული მაღალი ოსტატობით მოაჯადოვა. გავიხსენეთ ის ადამიანი, რომელსაც დიდი მემკვიდრეობაში ქნა და ჩვენი სახელი, საქართველოს სახელი, მითუმეტეს ამ კუთხით, ამ სალამურის, არ ვიცი, არაჩვეულებრივი შემსრულებელი იყო და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას ამისთვის, რა მემკვიდრეობას დაგვიწერა. ეს ქუთხის მე ნამყოფი ვარ და ულამაზესი ადგილიც არის კავთხელი. კი, ძალიან ლამაზია, ძალიან ლამაზი სოფელი. ხო, მე სახმზომში არ ვარ ნამყოფი და აუცილებლად უნდა წავიდე, მითუმეტეს 30 წელი. აპირებ შენი შემდეგი ერთხელ მართლა. აი შეკვეთას გაძლევთ მე და ნინო. კი, მადლობა. კლეთ ომარ კელაპტრიშვილს მიშთაომავლებს იმისთვის, რომ მისი სახელი დღემდე ასე დიდებულად მოდის და კიდე გაგრძელდება და კიდე ჩვენს შთაომავლობას გადაეცემა.